ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგგარეშე სხდომაზე დეპუტატმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან შალვა თავდიშვილმა განსახილველი საკითხების ამოწურვის შემდეგ კოლეგებსა და თავმჯდომარეს მიმართა. ვინა ალბათ ჯალალედინს აუოხრებია ისე ჩვენი ქვეყანა, მაგრამ რო ჩვენი სოფლები მოაოხრა. გათხარენ გზები, ასფალტები, დაკეთდნენ ტუბები, დაკეთდნენ გაზის სისტემები, რა ვიცი რა უბედურება. ჩალო თავდიშვილის მრისხანება პარვოს ჯგუფმა და მისმა შვილობილმა კომპანიებმა გამოიწვია, რომელსაც ოზურგეთსა და მის სოფლებში ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტი გაჰყავს. თავდიშვილისო განცხადებით კომპანიას, რომელსაც ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტი შეჰყავს სოფლებში თუ საკუთრივ ქალაქ ოზურგეთში, კონტრაქტით სამუშაოები აგვისტოს თვეში უნდა დაესრულებინა, თუმცა აპრილი დაიწყო და დამთავრებას პირი არ უჩანს. გადათხარენ მთელი სოფლები, ზოგან ყველა არ მეთქვამს ჯალალედინივით მოაოხრენ მეთქი, მართლაც სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით მოაოხრენ, მოატალახენ, დახეთქენ წყლის მილები, დახეთქენ გაზის მილები, რა ვიცი, ყველაფერი უბედურება გააკეთენ. ურეკავთ, თხოვთ, რომ გააკეთონ, აღადგინონ, შეასწორონ მისი გაფუჭებული, კვირდებიან კი ბატონო, გვეუბნებიან, გვამისამართებენ შემსრულებელ კომპანიასთან, სათაოსთან ისგვეუბნება, რომ ყავს ქვეკონტრაქტორები გვეუბნება, რომ ჩვენ არ გვეყება, მაგი ეხება ხელმძღვანელებს, გვამისამართებენ. ქალაქის მერთან ერთად ვესაუბრეთ, მოადგილესთან ერთად, ოსიკოთოთებაძესთან ერთად, დაიბარენ ეს ხალხი, შეგვიდნენ, რომ გავაკეთებთო, ვადაც აიღენ, მაგრამ არაფერი არ გაკეთებულა. მარტო ჩემ სოფელში არ არის ასეთი მდგომარეობა. ასეთი მდგომარეობა არის რაიონის ყველა სოფელში. თქვენ ხედავდით წეგან, რომ თითეული დეპუტატი ამბობდა, რომ ეს პრობლემა არის და გვატყვილებენ, მოვალთ, გავაკეთებთ, აღვადგენთ. კოლეგებს საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ გიორგი ხურჯუმელიძემ უპასუხა, რომ კომპანია საშვილიშვილო საქმეს აკეთებს და მალე ოზურგეთი და მისი სოფლები ინტერნეტით უზრუნველყოფილი იქნებიან. რომ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის 59 სოფელს ექნება თანამედროვე ოპტიკურ ბოჭკოვანი ინფრასტრუქტურა და ჯამში ოზურგეთის მუნიციპალიტეტში აშენდა 140 კილომეტრზე მეტი ქსელი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოსახლეობას. მას ძალიან მალე ექნება შესაძლებლობა ისარგებლოს სწრაფი, იაფი, ხარისხიანი ინტერნეტით და შესაბამისად იმ სერვისებით, რაც ინტერნეტით შეიძლება მიიღოს ადამიანმა. რაც შეეხება მშენებლობის პროცესს, რა თქმა უნდა, მშენებლობის პროცესში გარკვეული პრობლემები იყო და არის, თუმცა ჩემს მხრივ არსებული ინფორმაციით და იმ კომუნიკაციით, რაც მქონდა ამ კომპანიის წარმომადგენლებთან, პროექტი ითვალისწინებს ინფრასტრუქტურის პირვანდელი სახის დაბრუნებას, რაც მანამდე იყო. ვიდრე დაიწყებდა მშენებლობა. შესაბამისად, ამ საკითხზე კიდე გვექნება კომუნიკაცია, თუ სადმე რამე პრობლემა არსებობს, ვეცდებით, რომ მათთან თანამშრომლობით აღმოიფხვროს ეს საკითხები. ანუ უნდა იყოს შაპირება იყო, რომ აგვისტოში უკვე მეეწოდებოდათ ინტერნეტი და შესაბამისად ვადებთან დაკავშირებით ინფორმაციას არ ვფლობ, თუმცა დღეს მონაცემებით ჩემს მხრივ არსებული ინფორმაციით პროექტში, ესე ვთქვათ, თვითონ ქსელისგან თავსების სამუშაოები დასრულებულია, ეხლა უნდა დაიწყოს აღდგენის სამუშაოები იმ ინფრასტრუქტურის, რაც დაზიანდა. ნაწილობრივ სამუშაოები დაწყებულია, დანარჩენთან დაკავშირებით გვექნება კომპანიასთან კომუნიკაცია. რამდენად ყურად იღებს დეპუტატების გულისწყრომას პარვოს ჯგუფი, ამას სულ მოკლე ხანში ვავიგებთ.